სოფლის მეურნეობის სამინისტროს სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ფონდთან ერთად გეგმავს დებედის არხის რეაბილიტაციას. სწორედ ამიტომ მარნეულში ჩამოვიდნენ სამინისტროს წარმომადგენლები, რომლებმაც მოსახლეობას გააცნეს არხების რეაბილიტაციის პროექტი. სამუშაოს განხორციელების ვადები, ასევე პროექტის ტექნიკური დეტალები. რეაბილიტაცია უკეთდება როგორც სათავე ნაგებობას, ასევე მეორად არხებსაც. საერთო ჯამში დებედის არხით 875 ჰექტრის მიწის ნაკვეთი ირწყვება. რეაბილიტაცია უტარდება არხის 8.5 სიგრძის მონაკვეთს. სოფლის მეურნეობის ხელშეწყობის პროგრამა არის სოფლის მეურნეობის სამინისტროში, რომელიც ახორციელებს იფადის მიერ ფინანსირებად დაფინანსებულ პროექტებს. ამჯერად შერჩეულია მარნეულის რაიონში დებედის არხის რეაბილიტაცია, რომელიც წავს სამი სოფლის ფართობებს, 875 ჰექტარია ფართობი. და საერთო სიგრძე მაგისტრალური არხების არის 8.5 კილომეტრი. ამის გარდა ამ სისტემას აქვს შიდაქსელი, ანუ მეორე რიგის გამანაწილებლები და მესამე რიგის გამანაწილებლები. პროექტი ითვალისწინებს ახალი სათავენაგეობის მოწყობას, რადგან ძველი სათავენაგეობა არ იყო ინჟინერული ტიპის და რაღაც სეზონის განმავლობაში ბულდოზერით ჭირდებოდა ყოველ კვირას და ხშირად ყოველ დღე თითქმის ამის მოწყობა. ეხა გაკეთდება საინჟინო ნაგებობა, გვერდითი წყალაღება კაშხლის გარეშე და შემდეგ მოეწყობა მილსადენი, ტრანზიტული მილსადენი, გაბიონი იქნება, გამაგრდება კედელი და გაიწმიდება ყველა არხები და თავისი ნაგებობებით, რაც არის ამ მაგისტრალურ არხზე მეორე რიგის გამანაწილებაზე, ყველაფერი აღდგება და თავიდან გაკეთდება რა. ტენდერი გამოცხადებულია ამ სამუშაოებზე, ტენდერი დასრულდება 27 მარტს და სავარაუდოდ აპრილის შუა რიცხვებიდან დაიდება კონტრაქტი და დაიწყება სამუშაოები. დღევანდელი შეხვედრა, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებმა გამართეს, იყო საინტერესო. პროექტი არის ძალიან კარგი. აღნიშნული პროექტის განხორციელება გაუმჯობესებს არენდატორებისთვის წყლის მიწოდებას. სადაც იქნება წყალმომარაგება, სოფელში განვითარებული იქნება სასოფლო კულტურა. მივესალმები აღნიშნული პროექტის განხორციელებას და მადლობას ვუხდი ყველა ორგანიზატორს ასეთი დიდი და მნიშვნელოვანი საქმის წამოწყებისთვის. დღეს მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გამართა დისკუსია თემაზე ადგილობრივი პრობლემები. დისკუსიას ესწრებოდნენ ქალთა კლუბის წევრები, პარტია ქართული ოცნების ადგილობრივი ქალი წევრები. შეხვედრის მიზანია პრობლემების გაცნობა და სამომავლოდ გათვალისწინება. მარნეულის ჩართულობის ცენტრში დღეს ჩატარდა შეხვედრა აქტიურ მოქალაქეებთან და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან. იყვნენ როგორც ეთნიკური აზერბაიჯანელები, ასევე ქართველები. ძირითადად საუბარი შეხვედრა იყო ინფორმაციული ხასიათის, მოვისმინეთ პრობლემები, ის რომელიც წლების განმავლობაში არის დაგროვილი მუნიციპალიტეტის მოსახლეობაში. ძირითადი პრობლემები მაინც არის უკავშირდება წყალს და მიწას. ასევე საუბრისას გამოიკვეთა ინკლუზიური განათლების პრობლემა. იყო წინადადება, რომ კულტურულ მხარეს რაიონში მიექცეს ყურადღება და როგორც დამსწრეებმა აღნიშნეს, მათთვის სასურველი იქნება, თუ გაიხსნება კულტურული კერები, რათა მომავალ თაობას ჰქონდეს განვითარების საშუალება. შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. შეხვედრას ესწრებოდნენ ქალთა კლუბის წარმომადგენლები. ჩვენ გამოთქვით მოსაზრებები, თუ რა პრობლემები აწუხებთ მარნეულში მცხოვრებ ქალბატონებს და ასევე ჩვენ, და დიდი იმედი გვაქვს, რომ აღნიშნული პარტია გაითვალისწინებს თავის სამოქმედო გეგმაში და განახორციელებს ჩვენს პრობლემებს. ჯანდარის მოსახლეობა სასმელი წყლის მილების რეაბილიტაციას ითხოვს. იმის მიუხედავად, რომ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიას რამდენჯერმე მიმართეს, დიდი ლოდინის შემდეგ სამსახურის წარმომადგენლები ადგილზე მივიდნენ და სამუშაოები ნაწილობრივ შეასრულეს. ადგილობრივები მათ ახალი მილების დამონტაჟებას თხოვენ, მაგრამ წყალკანალის წარმომადგენლებმა განმარტეს, რომ ამ ეტაპზე მათ მხოლოდ ერთჯერადი რემონტის გაკეთება შეუძლიათ. წლის ბოლოს კი აღნიშნული მილების ახლით ჩანაცვლება იგეგმება.
Ერთ წელზე მეტია ეს პრობლემა გვაწუხებს. დაზიანებული მილებიდან გადმოსული წყალი სახლში შემოდის და ყველაფერს გვიფუჭებს. რამდენჯერმე მივმართეთ წყალკანალს, მაგრამ დღევანდელ დღემდე არ მოსულან. ახლა მილების სარემონტო სამუშაოებს ატარებენ. თუმცა ეს მილები 40 წლის წინანდელია და ისევ გაფუჭდება. ვითხოვთ, რომ ესენი ახლით შეცვალონ. Ამ ეტაპზე მხოლოდ რემონტის საშუალება გვაქვს, რაც შეეხება სრულ რეაბილიტაციას. წლის ბოლოს პროექტის განხორციელება დაიწყება, რის მიხედვითაც მთელი ქალაქის მილები შეიცვლება. აქ შედის ჯანდარაც. როდესაც თანხა ჩაირიცხება, სამუშაოები დაუყოვნებლივ დაიწყება. საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის წევრები შესარჩევი კომისიის შემადგენლობას მხარს დავუჭერ. აცხადებს თამარ კორძაია. მისი თქმით, რისკები არსებობს, თუმცა იმედი აქვს, რომ პარლამენტი ამ ეტაპზე კომისიის მიერ შეთავაზებულ კანდიდატებს მხარს დაუჭერს. შეგახსენებთ, რომ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ 11 მარტს საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს 5 ვაკანტურ თანამდებობაზე კონკურსი გამოაცხადა. წინა კონკურსის შედეგად საპარლამენტო უმრავლესობამ საკუთარი კვოტა სრულად არ გამოიყენა და ვაკანტურ თანამდებობებზე მეურვეობის ორი კანდიდატი არ დასახელებულა. უმრავლესობის მიღმა დარჩენილმა პარლამენტარებმა ერთი კანდიდატი პროცედურების დარღვევით დაასახელეს, ხოლო მეორე კანდიდატს პარლამენტმა მხარი არ დაუჭირა. ხმების საჭირო რაოდენობა ვერ მიიღო აჭარის უმაღლესი საბჭოს მიერ დასახელებულმა კანდიდატმაც. ამიტომ პირველი კონკურსის შედეგად 9 წევრიან სამეურვეო საბჭოში ვაკანტური 5 მეურვის თანამდებობა დარჩა. საქართველო ინვესტორებს ლიბერალურ საგადასახადო სისტემას, სუვერენულ ბალანსსა და 9 მილიონიან ბაზარს თავაზობს. ამის შესახებ ირაკლი ღარიბაშვილმა საქართველო-ისრაელის ბიზნეს ფორუმზე განაცხადა. პრემიერმა ქართული ბაზრის ძლიერ მხარეზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ბიზნესის წარმოებისთვის ქვეყნის ადგილმდებარეობა ინვესტორებისთვის ხელსაყრელი ფაქტორი იქნება. მან ფორუმზე შეკრებილ ბიზნესმენებს აღუთქვა, რომ საქართველოში განხორციელებული ინვესტიციის თითოეული ცენტი დაცული იქნება. 12 მარტს გამართულ ისრაელ-საქართველოს ბიზნეს ფორუმის ძირითად მიმართულებები კომუნიკაციები და სფეროებში არსებული თანამედროვე ტექნოლოგიებია. შეხვედრაზე ისრაელის კომპანიებმა ქართველ კოლეგებს თანამედროვე კომუნიკაციის სფეროში არსებული გამოცდილებაც გაუზიარეს. მართლაც საცხარულოა, რომ დღესაც გრძელდება ებრაელ ხალხთან ჩვენი სამაგალითო მეგობრობისა და თანაცხოვრების 26 საუკუნოვანი ისტორია. მე მინდა ასევე სიამაყით აღნიშნო, რომ დღეს ორეს შორის ისტორიული ურთიერთობა ისრაელსა და საქართველოს შორის სტრატეგიულ პარტნიორობაში გადაიზარდა. მინდა აქვე ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენს ებრაელ პარტნიორებს შევთავაზო კონკრეტული წინადადებები, განმარტო რა პოტენციალი აქვს ჩვენს ქვეყანას ბიზნეს შეძლებების კუთხით და რატომ არის მიზანშეწონილი ბიზნესის წარმოება ჩვენს ქვეყანაში. ჩვენი მთავრობა, მე ვიტყოდი, ძალგონეს არ იშურებს, რომ საქართველო იქცეს ბიზნესის წარმოებისთვის მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ხელსაყრელ და სამაგალითო ქვეყნად. უნდა აღნიშნო, რომ სხვადასხვა ავტორიტეტულ საერთაშორისო რეიტინგებში საქართველო ინარჩუნებს მყარ პოზიციებს. მაგალითად გეტყვით, რომ მსოფლიო ბანკის ბიზნეს წარმოების სიმარტივის ინდექსის თანახმად საქართველომ გააუმჯობესა მაჩვენებლები და მერვე ადგილზე გადაინაცვლა. გარდა ამისა, მსოფლიო ბანკის პროგნოზით საქართველოს ეკონომიკური ზრდა წელს მიაღწევს 6.3%, ნაცვლად 5%-ზე, როგორც თავიდან იყო ნავარაუდები. ჩვენს ქვეყანას გარდა იმისა, რომ აქვს ხელსაყრელი გარემო და უპირატესობები ბიზნესის წარმოებისთვის, აქვს აგრეთვე განსაკუთრებული გეოგრაფიული მდებარეობა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მოსახლეობა სულ რაღაც 4.5 მილიონია და ეს შეიძლება ერთ შეხედვით არამომგებიან ბაზრად იქნას მიჩნეული, სულ სხვა სურათს დავინახავთ, თუ საქართველოს შევხედავთ როგორც რეგიონალურ ცენტრს. და ბოლოს, ნემომეცით, როგორც საქართველოს მთავრობის მეთაურმა სიტყვა მოგცეთ, რომ საქართველოში თქვენს მიერ განხორციელებული ინვესტიციის თითოეული ცენტი იქნება დაცული. და დაგიდასტუროთ, ჩემი მზაობა ვიყო ქვეყანაში სამართლიანი, გამჭვირვალე და უსაფრთხო საინვესტიციო გარემოს გარანტორი. სადაც კომისია იგივე შემადგენლობით იქნება პარლამენტმა ხელახალდება. თამარ კორძაიას თქმით, ნიკა მელია დავით ნარმანიას კონკურენციას ვერ გაუწევს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრების განცხადებით, დავით ნარმანია ღირსეული კანდიდატია და ის მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს. კორძაიას შეფასებით, ქართული ოცნების თბილისის მერობის კანდიდატს მოქალაქეების წინაშე საკუთარი წონა აქვს და მან დაიმსახურა, რომ იყოს კანდიდატი. შეგახსენებთ, რომ ნაციონალური მოძრაობის თბილისის მერობის ერთ-ერთმა კანდიდატმა გიორგი ვაშაძემ საკუთარი კანდიდატურა
ნიკა მელიას სასარგებლოდ მოხსნა. პრაიმერში მონაწილეობას მხოლოდ ეს ორი კანდიდატი იღებდა. ქართული ოცნების პოლიტსაბჭომ კი თბილისის მერობის კანდიდატად რეგიონულ განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია დაასახელა. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები 15 ივნისს გაიმართება. კანონმდებლობის გამკაცრება არ იქნება საშუალო ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ როგორც წესი ზოგადად ბატონი მელია ვერ გაუწევს კონკურენციას ჩვენს კანდიდატს, მაგრამ ჩვენ პატივს ვცემთ ნაციონალური მოძრაობის არჩევანს და იმას, რომ მათ თვითონ გადაწყვიტეს, ვინ უნდა იყოს თქვათ კონკურენტი ქართული ოცნების კანდიდატის ამ შემთხვევაში. თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა მივიჩნევთ, რომ დავით ნარმანია არის ერთ-ერთი ყველაზე ღირსეული წევრი ქართული ოცნების და ის რეალურად არის ადამიანი, რომელიც მთელი თავის ძალისხმევას მიმართავს იქითკენ, რომ თბილისი იყოს, ასე ვთქვათ, თბილისის მოსახლეობა იყოს კმაყოფილი მერის მომსახურებით, იმიტომ რომ მერი ძირითადად არის პირი, რომელიც ქალაქის მოსახლეობის ინტერესებს იცავს და ქალაქის ინტერესებს ემსახურება. შესაბამისად, დავით ნარმანიამ თავის საქმიანობით ნამდვილად დაადასტურა ის, რომ ყოველი მისი მოქმედება, ყოველი მისი გადაწყვეტილება, მისი პროექტი მოქალაქეების ინტერესების შესაბამისად ხდებოდა და ქალაქს ზუსტად თბილისას სჭირდება ისეთი მერი, რომელიც მოქალაქეების ინტერესებს იცავს.